საქართველოში ბავშვების 80% ფიზიკურად, ხოლო 82% ფსიქოლოგიურად ჯიან. გამოკითხული მშობლების დაახლოებით 21% აცხადებს, რომ შვილს სისტემატურად სცემს. ბავშვებზე ძალადობის ძალიან მაღალი დონე UNICEF-ის მიერ ჩატარებულმა კვლევამ გამოავლინა. კვლევაში ასევე ჩანს, რომ ფიზიკურ და ფსიქოლოგიურ ძალადობას ბავშვები საკუთარ ოჯახებში ადრეული ასაკიდან აწყდებიან. ძალადობის სხვადასხვა ფორმების გამოუსწორებელ შედეგებზე და მშობლებთან მუშაობის აუცილებლობაზე საუბრობენ ფსიქოლოგები. კვლევაში დაფიქსირდა სადღაც 70%-მდე ბავშვები, რომლებიც განიცდიან სხვადასხვა სახის ძალადობას და აქ შედის როგორც მსუბუქი, ასე მძიმე ფორმის ძალადობები, ასევე სადღაც 22%-მდე ბავშვები განიცდის მძიმე ფორმის ძალადობას, ანუ განმეორებით ფიზიკურ შეურაცხყოფას. ორი ბიჭი მყავს და ზოგჯერ რო ვერ ვაგებინებ, ესეთი ხერხი მაქვს, ცოტა მოვარტყამ ხოლმე რაღაცა და დაშჯა ეხლა ესეთ კატეგორიულად, რომ ბავშვს ზიანი მივაყენო და სხვანაირად არა ვიცი, არ წარმომიდგენია. გაუბრაზდე და რაღაცად რაგზე დამოარტყა, ბოდი შეიძლება, მაგრამ ეხა ყურები დააგლიჯო, ისე რომ პრობლემები შეექმნას და შიშზე ბავშვ რაღაცა გაუშტეს, ესე იგი ფსიქოლოგი მშობელთან ჩასარევი.